კურიერი პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. Უნდა გახდეს თუ არა მოსამართლე ნაზღაიძის ოჯახისთვის გადაცემული 1 მილიონი ლარი სამართლებრივი შესწავლის საგანი და უნდა გასცეს თუ არა კითხვებზე პასუხი ქალაქის მერმა საკრებულოს წინაშე. Ამ თემაზე საუბარს საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელების წარმომადგენელთან ხათუნა სამნიძესთან გავაგრძელებთ. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა, ნარმანიას პასუხი თქვენ არაადეკვატურად და შეურაცხმლად შეაფასეთ. მაინც როგორ აპირებთ რომ ქალაქის მერს ის კითხვები დაუსვათ, რომლის დასმასაც საკრებულოს ხელმოზე აპირებდით? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მანამ სანამ დღევანდელი შეხვედრის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელთან შეხვედრის შინაარს გეტყვით, ძალიან მოკლედ და დასკლოს მინდა ძალიან მოკლედ და მარტივად მაყურებელს შევახსენო ნაზღაიძესთან დაკავშირებული საქმე. ჩვენ დღეს სამართლებრივი დოკუმენტები წარუდგინეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს და მთელი ჯაჭვი მოუყევით თუ როგორ ხდებოდა ეს კორუფციული გარიგება მერიას, საკრებულოსა და ნაზღაიძეს შორის. ნაზღაიძე მიწა, ძალიან მოკლედ მოუყვები, ნაზღაიძე მიწა შეიძინა 2012 წელს და ეს მიწა იყო დატვირთული იპოთეკით. ძალიან ბევრი ადამიანს საქართველოში სესხი აქვს, იპოთეკით დატვირთული ქონება აქვს, მიწა იქნება თუ ეს ბინა თუ სახლი, ამიტომ ეს ჩვეულებრივი ვითარება. მან წლების მანძილზე ვერ გადაიხადა ეს ვალდებულება და 2015 წლისთვის ის უკვე აღარ იყო მესაკუთრე. ანუ როდესაც მოხდა სტიქია, ტრაგედია, 13-14 ივნისის ნაზღაიძე აღარ იყო ამ მიწის მესაკუთრე. ამის შემდეგ ჩვენ მივიღეთ წესი საკრებულოში და ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარა საკრებულო, როდესაც აუნაზღაურდა ზარალი, მაგრამ მხოლოდ იმ ადამიანებს, ვისაც ჰქონდა საცხოვრებელი სახლი და ეს იყო კაცრად გაწერილი ამ წესში. მთელი წელიწად ნახევრის მანძილზე არავინ არ გამოჩენილა კონკრეტულად ამ მიწასთან დაკავშირებით. ხა საქართველოს ბანკს არ მოუმართავს საკრებულოსთვის, ეს ბუნებრივია, ხო? მაგრამ წელიწად ნახევრის შემდეგ 2016 წლის ნოემბერში 29 ნოემბერს ნაზღაიძე მიდის ბანკში და ბანკთან დებს შეთანხმებას იმ პირობით, რომ ზუსტად ერთ თვეში გაისტუნებს როგორც დავალიანებას, ანუ იმ პროცენტებს, რომელიც მას დაერიცხა, ასევე მიწის საფასურს და ზუსტად ერთ თვეში ხდება ეს, იწყება ეს, ანუ თავდება ეს პროცესი. ანუ ის დებს 29 ნოემბერს ისეთ ხელშეკრულებას ბანკთან, რომ მას უკვე ჯიბეში ყავს როგორც მერია, ასევე საკრებულო, იმიტომ რომ ნოემბრის შემდეგ 23 დეკემბერს მტკიცდება განკარგულება, 29-ში მას გადაურიცხავენ თანხა უკვე ამ განკარგულების საფუძველზე. გასტუმრებულია ბანკის ვალი 129000, ანუ თბილისის ბიუჯეტმა გაისტუმრა არა მხოლოდ მისი მიწის საფასური, არამედ ბანკში დაგროვებული ვალია. წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანია დღეს დაზარალებული ბანკის ვალების გამო და მთელი ეს თანხები რო გადაიხადოს მერიამ. გადაუხადა მას პირადად მას 250000 და ასევე გადასცა 5000 კვადრატული მიწის ნაკვეთი. ამ პროცესში თუ არ ჩდება კითხვის ნიშნები, ძალიან უცნაურია, პირდაპირ საქმე გვაქვს კორუფციულ გარიგებასთან. აქ სამართლებრივი დარღვევებიც არის, ხარვეზები, მაგრამ რომც არ იყოს სამართლებრივი ხარვეზები, ჩვენ არაერთხელ გვინახავს და შესაძლებელია დაიდოს არცით კორუფციული გარიგება, როდესაც სამართლებრივად ყველაფერი გამართულია და შეგახსენებთ ამის მაგალითებს, არაერთხელ ყოფილა წინა ხელისუფლების პირობებშიც, როდესაც კერძო პირები უფორმებდნენ ქონებას სახელმწიფოს, იხდიდნენ ამაში საფასურს, სამართლებრივად გამართული იყო ეს პროცესი, მაგრამ პირდაპირ კორუფციასთან ჰქონდა საქმე. ჩვენი ვალია სწორედ ესეთი კორუფციული გარიგებები გამოვავლინოთ და ამ პროცესში ვართ. ჩვენ პროკურატურასაც მივმართეთ, ბუნებრივია, ეს ამ კორუფციულ გარიგებას მიუყვართ თუ არა რუსთავი ორის საქმის მოსამართლესთან, ამას დაადგენს პროკურატურა და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ასეთ გარემოებებს ხედავთ საქმეში, ჩვენ გვიჩნდება ეს ეჭვი და ამას პირდაპირ მიუყვართ მოსამართლის ოჯახთან და პირდაპირ მიყვართ ამ ინტერესთან. ხალხო ხათუნა, ისე გასაგებია ეს პოზიცია, ისე პირველ კითხვას დავუბრუნდები, ნერმა განაცხადა რომ ის არ აპირებს საკრებულოს წინაშე პოლიტიკურ შოუში მონაწილეობას. თქვენ როგორ აპირებთ რომ მას დაუსვათ ეს კითხვები, რაზეც საუბრობთ ახლა? და მისი პასუხები როგორ ექნება, როდესაც მიწა რომელიც ღირდა 23000 და ეს მის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტებში დასტურდება 23000-ად, იყო ის მიწა შეფასებული, რომელიც არც კი ეკუთვნოდა ნაზღაიძეს, მაგრამ ბანკთან ესეთი გარიგება დაიდო მერიასთან უკვე წინასწარ შეთანხმებულად, ისე რომ ერთხელში გაისტუმრეს, ოღონდ მილიონი გადაიხადა თბილისის ბიუჯეტმა 23000 ლარად შეფასებულ მიწაში. რა თქმა უნდა, ამაზე პასუხი არ ექნება ნარმანიას და იმის ნაცვლად რომ ის მობრძანდეს დაიცვას კანონი, იმიტომ რომ პირდაპირ წერია რეგლამენტში 1/5-ის მოთხოვნით საკრებულოს წევრების დამდენი ხელმოწერა აქვს ამ დოკუმენტს, ის ვალდებულია გამოცხადდეს საკრებულოში, მაგრამ მას არ აქვს პასუხები და იმის ნაცვლად რომ
მოვიდეს და პასუხი გაგცეს არამხოლოდ ჩვენ ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენლებს, ამეთ თბილისის მოსახლეობას, საზოგადოებას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებმაც დღეს დაგვიდასტურეს, რომ დიახ, შეკითხვები არსებობს ამ საქმეში, მათი განცხადება არ ეხებოდა ამ პროცესს, რაზეც მე ხა ძალიან მოკლედ და მარტივად გესაუბრეთ, ამას არ ეხებოდა, მათი განცხადება ეხებოდა რამდენად უკავშირდება ეს მოსამართლეს. ეს არის სხვა თემა, პროკურატურის დასადასტურებელი და გამოსაძებელი თემა, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ პროცესზე, კორუფციულ გარიგებაზე, რომელზეც იმდენად არავითარი პასუხი არ აქვს მერიას და მერის ხელმძღვანელს, მერს, რომ ის უკვე სასაცილოც კი ხდება და ისეთ კომენტარებს. ხათუნა სამნიძე გვერდებოდა საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელებიდან, ახლა კი ამ თემაზე